რისთვის რა ქმნის საქართველოს? დათოსთვის მთაა ჩვენი მთავარი საგანძური, ერთდროულად ცივი, თბილი და ჯადოსნური. დათოსთვის სამზარეულოა, მაცდური და მრავალკუთხოვანი. ზუგასთვის თავისუფლებაა მთავარი, ჩვენი ქვეყნის და თითოეული ადამიანის. ნიკას ბახმარო უყვარს მყუდრო პატარა სახლებით. ნინჩოს ლიტერატურა, ჯიჯის ცეკვა, დარეჯანს კი კინო. ლამარაბებოს ყველაზე მეტად ქვევრის ღვინო ემაყება. აი ლევანსკი მშობლიური ქუთაისის გარეშე არ წარმოუდგენია ცხოვრება. მაიას თავის რაჭულ სოფელში გატარებული ზაფხული აბედნიერებს. ელენეს კი განსხვავებულ საინტერესო ადამიანებთან შეხვედრები. ცირასთვის საქართველო მისი მრავალსაუკუნოვანი ისტორია, ხოლო რეზოსთვის მისი მრავალსაუკუნოვანი მომავალი. საქართველოს სწორედ თითოეულის ინდივიდუალური ხედვა ქმნის. საკუთარი ღირებულებებით, გრძნობებით და სურვილებით შენ ერთი დიდი მთლიანის განუყოფელი ნაწილი ხარ, რასაც ჩვენი ქვეყანა ქვია. და ჩვენთვის პატივია ვიყოთ მთელი საქართველოს ბანკი.